მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. დღეს მინდა მოგაწოდოთ ექსპრეს ინფორმაცია, თუ რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ. ეს ინფორმაცია წამოვა ლენორმანის ორაკულიდან. ნახოთ აბა რა ინფორმაციას გიმზადებთ ლენორმანის ორაკული თქვენ უახლოვესი დღეებისთვის. რა პროგნოზია ეს? რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ? რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ? აბა ვნახოთ. თქვენ სინაშია ორაკული ლენორმანი. აი ესეთი ლამაზი შალი თამოყვება, ისეთი როგორიც შეეფერება მას. აი ესე გამოიყურება ჩვენი ორაკული. ესე იგი, ჩვენ გვაინტერესებს რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ. უახლოვესი პერიოდის პროგნოზი, უახლოვესი. აი სადღაც ერთი კვირა, ორი კვირა, შეიძლება დღე-დღეზე. შეიძლება დღე-დღეზე მოხდეს. მოდით აბა როგორ ხედავს ორაკული თქვენს ახლანდელ სიტუაციას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მისმინეთ ყველა სიტყვა არა, მაგრამ რაღაცა ინფორმაცია შეიძლება ისეთი გაჟღერდეს, რომელიც პირდაპირ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. არ დაგავიწყოთ, ეს არის საზოგადო გაშლა და ეს არ არის პერსონალურად ერთი ადამიანისთვის, ამიტომ ცდომილება, რა თქმა უნდა, უფრო დიდია. ინფორმაციის სიზუსტეს გულისხმობ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს ასეთი გაშლები, ექსპრეს ინფორმაციები, ბონუსები, საჩუქრები და საჩუქრები, ნუ მხედველობაში მაქვს ბედნიერი კომბინაციები, რომელსაც პერიოდულად ვაჩვენებ ხოლმე ჩემს არხზე. ვნახოთ აბა დღეს რას გამოიმეტებს თქვენთვის ორაკული, რა ბედნიერ ინფორმაციას გამოიმეტებს და რას გვაჩვენებს. აბა ვნახოთ, რა ჩქარობს, რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ. აბა ვნახოთ. სანამ ინფორმაცია გაჟღერდებოდეს, გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, მოწონების ღილაკზე დააცკაპეთ, ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან. ნახოთ აბა რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ ორაკული თქვენ დღეს და ახლანდელი სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით? აბა როგორ ხედავს ორაკული თქვენს ახლანდელ სიტუაციას, რა სიტუაციაშიც იმყოფებით? შეყვარებული, კი ბატონო. მეორე: რა გჭირდებათ ეხლა ამჯერად ყველაზე მეტად და რა არ გაქვთ? აბა ვნახოთ, რა გჭირდებათ ეხლა ამჯერად ყველაზე მეტად და არ გაქვთ? მიტაცებას აქვს ადგილი ჩემო კარგო, ვერაგობას აქვს ადგილი თქვენ ცხოვრებაში და ინატრებდით, რომ ერთგულება დაგიფასდეთ. ალბათ ამას ინატრებდით დღეს ყველაზე მეტად. მესამე: რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ, რა არის ეს? ეს არის ძირითადი ჩვენი საუბრის თემა: რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ, რა არის ეს? მოდით, სანამ ამ შეკითხვას უპასუხებდეს ორაკული, მე მინდა დავუბრუნდე აი ამ პირველ არკანს. ეს იყო პასუხი: თქვენ და ახლანდელი სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით? აქ გამოჩნდა თქვენი გრძნობები, მაგრამ აქვე გვერდით გამოჩნდა აი ეს მელაკუდა, რომელიც ასოცირდება ღალატთან, მოტყუებასთან, გადაგდებასთან, მიტოვებასთან. და ეს იყო მეორე შეკითხვის პასუხი: ანუ რა გჭირდებათ ეხლა ამჯერად ყველაზე მეტად და არ გაქვთ? თქვენ გჭირდებათ ამ ეტაპზე ერთგულება ადამიანის მხრიდან, პატიოსნება, კეთილსინდისიერება.
კარგით, აბა, რატომ ამოვიდა ეს ორი არკანი გვერდი გვერდ? საინტერესოა, ხო? სიყვარული და პერაგობა. ვნახოთ, აბა, არის თუ არა ეს კავშირში, თქვათ, თქვენს გრძნობებთან. მოდით, შევეკითხოთ თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა თქვენს პარტნიორთან. ხედველობაში მაქვს, რა თქმა უნდა, პირადი საკითხები, პირადი სფერო. ვნახოთ თქვენი ურთიერთობა თქვენს ეხლანდელ პარტნიორთან. მოლოდინის რეჟიმში ხართ ჩემოკარგო, თქვენ ელოდებით თქვენი პარტნიორის მხრიდან წერილს, მესიჯს, შეიძლება ზარიც იყოს, ელოდებით. მოდით ვნახოთ, აქვე შევეკითხოთ თქვენი პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. როგორ ხედავს ამას ორაკული? თქვენი პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აბა, ვნახოთ თქვენ ამოხვედით აქ და თქვენი პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. თქვენი პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ შვენიერი კარგი ამოვიდა, მაგრამ თქვენი მოლოდინი რო ჩანს, რო ელოდებით მის ზარს, მის მესიჯებს, ვოთ, აი, უკვე გამოჩნდა, რაშიც არის საქმე. გამოჩნდა ჩემო კარგო, თქვენი პარტნიორის მხრიდან იყო გრძნობები, ცეცხლოვანი გრძნობები, მაგრამ ეს ყველაფერი ეხლა უკვე რაღაც შეიცვალა სიტუაცია და ადგილი აქვს რო იყვნენ მიტაცებას, გაქცევას, შიშს, დამალვას, ღალატს. აბა, ვნახოთ. ეხლა როგორ ხედავს ორაკული თქვენი პარტნიორის საქციელს? ეს პიროვნება ხომ არ იმალება შემთხვევით? აი, როგორ ხედავს ორაკული თქვენი პარტნიორის ფიქრებს? აბა, ეხლა როგორ ხედავს? აი, ჩემო კარგო, ფიქრები, ამ პიროვნების ფიქრები. ეს პიროვნება თავს დამნაშავედ გრძნობს და შეიძლება ითქვას, აი, ამ გვერდი გვერდ, აი, ამ კარტთან ერთად შეიძლება ითქვას, რომ ეს პიროვნება გემალებათ თქვენ, გემალებათ, ვინაიდან მას, როგორც ჩანს, აქ არ აქვს ისეთი კეთილსინდისიერი ნაბიჯები გადადგმული თქვენს მიმართ, თქვენთან, თქვენს წინაშე, და არ არის მართალი. არ არის მართალი და აქედან გამომდინარე ჩანს, რომ ის არ გამოდის კონტაქტზე, არაფერი აღარ აქვს სათქმელი, ან და როგორ უნდა გამოვიდეს, რა უნდა გითხრათ, ის უკვე გაიშიფრა შეიძლება იყოს. მოდით, აბა, ვნახოთ თქვენს თვალში ეს პიროვნება როგორ ჩანს ეს პიროვნება თქვენს თვალში ეს პიროვნება ჩანს თქვენს თვალში, როგორც, აი, გადაულახავი კლდე, რომელიც იცით რა არის, აი, ძალიან სალი, ძალიან ცივი, რასაც ადამიანი როიტყვან ვერ მოათვინიერებს, ვერ მოიყვანს თავის ჭკუაზე, რომ პიროვნება მაინც თავისი გზით მიდის. ეს არის გადაულახავი, დაუმორჩილებელი პიროვნება. თქვენ შკუაზე ვერ წამოიყვანეთ, ვერ შეაყარეთ თავი ისე, როგორც თქვენ გიყვართ. ხომ გესმით? აი, ასეთი სიტუაცია. და ვნახოთ, აბა, ეს პიროვნება, ამ პიროვნების მხრიდან ნაბიჯის გადმოდგმა თუ ჩანს. თქვენ წარმოიდგინეთ უნდა, მაგრამ ძალიან თავს იკავებს და აი, ჩანს კიდევაც. რაღაცნაირად, აი, იმდენად აქვს, ესე იგი, თავი შერცხვენილი თქვენთან, რომ თან უნდა თქვენთან გადმობიჯება, თან უნდა, თან უკვე სხვენია, გაფუჭებული აქვს საქმე თქვენთან ამ პიროვნებას. და მაინც, აბა, ვნახოთ პერსპექტივა თუ ჩანს თქვენი ურთიერთობის, თქვენი შეხვედრის ურთიერთობის პერსპექტივა. რაღაცა ჩქარობს ჩემო კარგო, შეიძლება დღე-დღეზე მესიჯი მიიღოთ რაღაც ახალი ამბავი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. და როგორი ამბავი შეიძლება იყოს ეს თქვენთვის? აბა, ვნახოთ, როგორი ამბავი შეიძლება იყოს ეს თქვენთვის? ეს ამბავი თქვენთვის იქნება რაღაც სასწაულად კარგი,
სასწაულად კარგი ამბავი, რაღაც რაც არის დაკავშირებული ოჯახთან, სახლთან, თქვენ სიძლიერესთან. გაგაძლიერებთ ეს ამბავი. ეს ახალი ამბავი თქვენ გაგაძლიერებთ. და მოდით ვნახოთ აბა, ამპიროვნებიდან მივიღებთ ჩვენ ერთგულებას თქვენს მიმართ. ბოლოს ეს პიროვნება თქვენ დაგიდგებათ ერთგულად, აბა ვნახოთ. ამოუცნობია, იცით, ეს ინფორმაცია ერთი წამით, აბა ვნახოთ. აბა რისი თქმა უნდა ამ კარტს, ეს პიროვნება ბოლოს დაგიდგებათ თქვენ ერთგულად. არა, ეს ურთიერთობა რაღაც უფრო დასასრულისკენ მიდის, ჩემოკარგო. და ვნახოთ აბა, აი ეს რაღაც ახალი ინფორმაცია, ეს დროებითია თუ აი ეს ახალი ინფორმაცია, რომელიც წაღან გითხარით, ჩქარობს მეთქი, რომელიც გაგაძლიერებთ მეთქი, აბა ვნახოთ. ეს დროებითია თუ ხანგრძლივი? დროებითი, ჩემო კარგო. დროებითია, იმიტომ რომ აქ რაღაცა თქვენი გზები იყრება სხვადასხვა მიმართულებით. თქვენი გზები იყრება სხვადასხვა მიმართულებით. აი ასეთი გზაჯვარედინი ამოვიდა, ჩემო კარგო. და მინდა იცით რა არის აი აქვე, აი ასეთ უარყოფით ნეგატიურ ინფორმაციაზე რომ არ დავასრულოს საუბარი. აქვე მინდა შევეკითხო. ეს ურთიერთობა ფაქტია, რომ უნდა გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, ხო? შეიძლება უკვე გასულიც არის და უბრალოდ აისახა კარტზე. მოდით, რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ? ეხლა ჩვენ რაც ვისაუბრეთ, აქ სიკეთე ფაქტიურად არ იყო არაფერი. ეს იყო ისეთი ურთიერთობა, რომელიც თქვენ ბოლოსკენ მიდის, დასასრულისკენ მიდის. აბა ვნახოთ ეხლა, რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ და რასთან არის დაკავშირებული ეს? მოდით აი აქ ესე გავაკეთოთ. სიკეთე, რომელიც თქვენს პირად ცხოვრებასთან არის დაკავშირებული და სიკეთე, რომელიც თქვენს კარიერასთან და ფინანსებთან არის დაკავშირებული. აი ეს. როგორ მიხარია ასეთი კარტების ამოსვლა? ესე იგი, რა სიკეთე ჩქარობს თქვენკენ, ჩემო კარგო? ესე იგი, აქ ჰქონდა ამოღებული ორი არგანი. ერთი პირად საკითხებში და მეორე კარიერაში. აი ნახეთ. პირად საკითხებში აი ესეთი ბედნიერი არგანი და კარიერაში კიდევ აი ასეთი. ესე იგი, აქედან დასხნა გავაკეთოთ, რომ თქვენ გაიარეთ ტკივნეული სიყვარული, რომელიც წარსულში გაუშვით. როგორც ხედავ, ორაკულმა წაიკითხა თქვენი აი ახლო წარსული. და ეს კი, რაც გელოდებათ, ეს არის თქვენი პირადი ცხოვრება, აი ეს ბედნიერება და ეს კი კარიერაში აი ესეთი წარმატება. დასკრინეთ ეს ორი ულამაზესი არგანი ლენორმანის დასტიდან და ღმერთმა ქნას, რომ ასრულდეს აი ამ ორი არგანის ინფორმაცია თქვენს ცხოვრებაში. მადლიერების გამოხატვა არ დაგავიწყდეთ, ჩემო კარგო, ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. აი ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი ლენორმანის გაშლა ასე ბედნიერი ინფორმაცია მოგვცა. ძალიან ისეთი ძალიან კარგი სიყოფილი მეც გამეხარდა. ძალიან ისეთი რაღაცა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები, ასეთი ინფორმაციებით, ასეთი ბედნიერი კომბინაციებით. მადლიერების გამოხატვაც არ დაგავიწყდეთ, ეს აუცილებელია. მით უმეტეს როცა კარგ ინფორმაციას მიიღებთ, გამოხატეთ მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის: 599-777-343. WhatsApp-ში ან Viber-ში და მიმესიჯეთ, მომწერეთ, გავშალოთ ტარო ონლაინში, სადაც ვიქნებით მარტო მე და თქვენ დაუსვავთ შეკითხვებს ტაროს და მიიღებთ ინფორმაციას, ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია.
ასე რომ დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი აი ესეთი ბედნიერი ინფორმაციით. კიდევ მინდა გაჩვენოთ ესეთი კომბინაცია. ეს არის პირადი ცხოვრება, ეს კი ფინანსები და კარიერა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.